მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, საღამომშვიდობის. Ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 გარის დასტა და აგრეთვე კიდევ რაღაცა სხვა დასტა, ზელანდიის დასტა და ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე. Რა რეაქცია ექნება, როცა გაიგებს თქვენ ამბავს? Ნახოთ. Თქვენი ამბავი. Modit, ce pirueri și rogor credeau tot cuen. Rambovs ga igeb scuense, fnacht. Rambovs ga igeb scuense, dar cit video zbolom de. Vinț elodebit, nu ragața reacția, smizgan. Tcuen zero ce ga igeb si spirovne ba. Tcuen i opil partneri tu vințaris. Tcuen ze, ruce ga igeb sa ia mambovs, ra reacția e kneva, fnacht. Fnacht. Rak are bihs nebat kwenken. Rak are bihs nebat kwenken. Nahot. Kwenken ihs neba priat. Tkitset daget ilik arebi. Romelits lebis manzilze. Romsets lebis manzilze. Lode botitrom gaihs neboda. Ainahet kwenchahat. Gazlire bulogos imperatori kali ise. Da aisk arebiki. Arsulși gadadis, ase utkvat, es karebis, chaketili karebis, chaketili istoriis ambavi. Pirovneba romelits ukavshirdeba ai am tsarsuls, partneri gadis tkveni tskhovrebidan. Soret am pirovnebas ukavshirdeba ai es chaketili karebi. Shemdeg chans aseti situatsia. Ra gelodebat momovalshi. Ai, ragelo debat, tu ești momavalși, tu ești gelo debat, didi si haru, de fapt, ura dau jahebis tema. Dau jahebis tema. Ehlav nahot chuen, turme dau jahebas opila laparagi. Tu ești dau jahebas, tu ești dau jahebis ambavstrom gaigeps, konkretul pirovneba, ra reacția ekneba. Nahot. Ra reacția ekneba, konkretul pirovneba, tu ești dau jahebas rom gaigeps ambavs. Odite se gava gătot esak daudot, tkveni daujahebis tema, ai ese. Da, konkretul pirovneba, vnahot erti gagijebul da ganerveulebuli. Rogor chans. Ak sheileba Zelandiis taroc gamogvadges. Konkretul pirovneba. Ra reacția ekneba masze tkvens bednierebas, nahot. Ha. Chuvstva vini. Nahet, danashauli shegzneba. Danashauli shegznebas igznobs tkventan mimartebashi. Ragatsa zalian inanebs, magram ratkma unda gviani ikneba. Is es pironeba tkven dakargavt. Da faktiura dakargat kidevats. Abab nahot, rogorik ceoda ist kventan urtiertobis dros. Rogorik ceoda. Sashinlat. Sashinlat ik ceoda, sheileba itkvas rom zalyan ganerveulebdat. Am pironebas esit aravitare pretenzia ar unda kondes tkventan, tu ratom ipikret tkven momavalshi, tkvens bednierebaze. Ranerat unda kitkhot, ranerat unda kondes pretenzia am pironebas. Qopiliqo kargi, qopiliqo sro, qopiliqo ketil ganqopili tkvens mimart. Da, იქნებოდა ყველაფერი კარგად. Შეძლებოდა ამ პიროვნებას მეტი სიყვარული, მაგრამ არ შეეცვა. Ამიტომ დასრულდა ეს ამბავი ისე, როგორც დასრულდა. Ეხლა ვნახოთ რა კარები გაიხსნება მისთვის. Ნავეცი თუ ეს არის საჭირო თქვენთვის, თუ გაინტერესებთ. Რა კარები გაიხსნება მისთვის, ვნახოთ. მისთვის რაღაცა გარკვეული პერიოდი კარები ალბათ არც გაიხსნება და იქნება ჩაგედილი. Აი ესეთი სიტუაცია. Ეხლა მე მაინტერესებს ზელანდიის ტაროს პასუხი თქვენზე. თქვენ როგორ იგრძნობთ თავს მომავალში, აი ამ ბედნიერების ფონზე, ნახეთ? Აი ამ ბედნიერების ფონზე. თქვენ როგორ იგრძნობთ თავს? Როგორ იგრძნობთ თავს ამ ბედნიერების ფონზე? Შესანიშნავად. Შეიძლება ითქვას, რომ აი საკუთარ თავს ეტყვით, რომ მე აქამდე მეძინა და თურმე სად ვყოფილვარ, ბედნიერება აი ეს არის,
ეხლა მეწვია ბედნიერება და თქვენ საკუთარ თავს იგრძნობთ როგორიცით, აი როგორც სამოთხეში, აი ეხლაც დამაჟრიალა, ნუ რაღაცნაირად მფარველი ანგელოზები, ნახეთ, მფარველი ანგელოზები თქვენთან არიან, როგორ გიცავენ, როგორ ციცინათელები ისე დაფრინავენ თქვენს ირგვლივ, თქვენ გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზი. Რა შესანიშნავი არგანია. Ეხლა ჩვენ დავსვათ ასეთი შეკითხვები, თორედ ძალიან მოკლე ვიდეო გამოგვივა. Რაც მოგიტანთ თქვენ ეს, აი ეს ურთიერთობა, უკვე ჩანს რომ ბედნიერი ურთიერთობა. უკვე ჩანს რომ ბედნიერი ურთიერთობა და ვნახოთ რას მოგიტანთ თქვენ ეს ურთიერთობა. Მოგიტანთ შანსებს, მოგიტანთ პერსპექტივას, მოგიტანთ დიდ ბედნიერებას. ნახეთ პერსპექტივები, თქვენ მრავლობითი გასაღებები გიჭირავთ ხელში, მრავალი გზები გაიხსნება თქვენთვის, ბედნიერების გზები. ეს უკვე როგორ რაღაცა იცით, აი როცა ადამიანი თვითონ ქმნის თავის ბედს, თავის იღბალ, თავის ხვალინდელ დღეს. აი ეს არის ზუსტად ამაზე გესაუბრებით ხოლმე. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები, ესეა ჩემო კარგებო, ესეა. არავის არ უნდა მოაკვლევინოთ თავი, არავის არ უნდა გაათელინოთ თავი, არავის არ უნდა გაანერვიულებინოთ თავი. Შეხედავთ რომ ადამიანი განერვიულებთ, უნდა დაეხსნათ მას, უნდა გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. არ ხერ ხდება, მაშინ უნდა გაერიდოთ ცალკე ოთახში, ან რაღაცა გამოსავალი ყოველთვის არის. ენერგო ვამპირთან არ უნდა იცხოვროთ. ერთი დღეც კი არ უნდა იცხოვროთ ენერგო ვამპირთან. უნდა მოიშოროთ თავიდან. ეხლა ვნახოთ ჩვენ ზელანდიის ტარო. Ნახოთ ეს პიროვნება რამეს თუ მოიმოქმედებს თავისი ამპარტავნობის ფონზე, თავის პატიმოყვარეობის ფონზე, ანუ საუბარია ყოფილზე. ყოფილის პატიმოყვარეობა რანავიც გადადგას, ნახოთ აბა. რანავიც გადადგას. არც არაფერს, სხვათაშორის ნანობს, აი ისევ და ისევ ამოვიდა აი ეს. დანაშაულის შეგრძნება აქვს და ეს კარგია, მისი სული გადარჩება, გესმით? ეს ადამიანი გადარჩება, ვინაიდან გრძნობს თავს დამნაშავედ. თქვენ დაგკარგათ, ეხლა იგრძნოთ თქვენი ფასი, გესმით? აი ეს რომ ადრე მომხდარიყო, ცოტა ადრე რომ დაშორებულიყავით ერთმანეთს, ხო? შეიძლება დღეს ერთად ყოფილიყავით, უფრო ადრე მიხვდებოდა თქვენს ფასს, მაგრამ გვიან მოხდა თქვენი დაშორება და ამიტომ გაფუჭდა რომ იყვიან აი როგორც ადენოიდები რომ ჩაჩირკდება და ამოსაღები და საოპერაციო რო გახდება, ხო? აი რაღაცა ძალიან ჩაგაფუჭდა რა თქვენი ურთიერთობა, გაფუჭებამდე მიიყვანეთ. და ეს არის ორივეს ბრალი, თქვენი და მისი, ყოფილ პარტნიორზე ვსაუბრობ. ეხლა ვნახოთ თქვენი მომავალი ვნახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ. თქვენ ხედავთ ისევ ძალიან კარგად, ნახეთ, კომფორტის ზონაში იმყოფებით, თქვენ ამ ბედნიერებით და ეს თქვენ დაიმსახურეთ. დამსახურებულად მოვიდა ეს თქვენთან, ეს სიტუაცია. ასე რომ მიიღეთ ეს როგორც ღვთის საჩუქარი, ეს ამბავი, ეს არის თქვენი კუთვნილი მადლი, ასე ვთქვათ, მადლი ღვთისა, რომელიც კოსმოსიდან გადმოვიდა თქვენზე. აი ეს მადლი ღვთისა. თქვენ ხართ ბედნიერი და ვნახოთ აბა რაღაცა პერიოდი როგორ ჩანს, თქვენი გამრავლებაა ისა, ესა, ვნახოთ აბა შევხედოთ ერთი, რა გზები გაიხსნება, რა მომავალი გექნებათ ახალ პარტნიორთან ოჯახში. მე-14 არკანი. ეს არის მშვიდობა, ეს არის კარგი სიტუაცია. ისევ და ისევ ამოვიდა, აი, თქვენზე შეყვარებული პიროვნება. ეს ადამიანი არის თქვენზე შეყვარებული. ძალიან გცემთ პატივს და ნახეთ, აქაც ამოვიდა კიდევ კვერთხების რაინდი, აი. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს პიროვნება არის მოგზავნილი სამყაროდან თქვენთვის, თქვენს საშველად, თქვენს მხსნელად. აი ძალიან რაღაც საინტერესო ინფორმაცია. პირდაპირ აი ყველა ქალს ვუსურვებდი მე ასეთ ინფორმაციას.
Velas, este ari ertgvari programa ehla, vinc mismes, șeilba ehla tkven vinc mi urept, șeilba tkven ze rezonirtes, eshu sajaro gashla, me vervambob, imaze tu, imaze asruldeba, tkven ho zalian bevni khart, ho eshu personaluri gashla arari, ai tkven me vinc mi urept, ai șeizleba tkven ze rezonirtes, gesmit, ai mitoro, tkven stfalc in muhta, es, წაკითხვა ეს ინფორმაცია ამიტომ არის კარგი რომ აი ესე რომ პირდაპირ კი არა ეს ონლაინ გაშლები რო ხდება ეს საჯარო გაშლები ხო და იმას ვამბობდი რა ქვია პერსონალური გაშლები როცა არის ხო იქ უფრო მეტი შანსია რომ რეზონირდეს იქ უფრო მეტი შანსია რომ პროგრამა აი კარტების დარკანების პროგრამა ასრულდეს და რეზონირდეს ცხოვრებაში რეალურად ხო კიდევ რა შევეკითხოთ მოდით ისევ ტაროზე ლანჩე ვეკითხები სამყაროდან რა მოდის თქვენთვის ნახოთ მორჩა უკვე ის წარსული ჩაბარდა ისტორიას ის პიროვნება არაფერს აღარ იზავს კი ბატონო ინანა ისა ესა თქვენი ამბავი რო გაიგო ეს ვიდეოს ასეთი დასათაურებით ჩაიწერება რა რეაქცია ექნება ყოფილს თქვენს ბედნიერებას რო გაიგებს თქვენს გაბედნიერებას რო გაიგებს ექნება რეაქცია ის რომ ეწყინება თავის თავზე გაბრაზდება და ინანებს, ძალიან სინანულში ჩავარდება და ეს არის ძალიან კარგი. ნახეთ, აქ ჩანს, რომ თქვენი სამყარო ზრუნავს თქვენზე. აი ეს არის პირდაპირი არკანი აი ამ ბედნიერებაზე რაც ხდება თქვენთან მიმართებაში. თქვენი სამყარო ზრუნავს თქვენზე. ამიტომ დღეში რამდენჯერმე შემოკარგო, აი ეს გაგახსენდეთ ხოლმე, აი ეს თქვენი სამყარო ზრუნავს თქვენზე. ასეთივე სიტყვები წარმოთქვით. ჩემი სამყარო ზრუნავს ჩემზე. მადლობთ ღმერთო ყველაფრისთვის. მადლობთ ღმერთო ყოველი დღისთვის, ამ ბედნიერებისთვის. მადლობთ ღმერთო. სულ ყველაფერზე მადლობა უნდა წარმოთქვათ. თქვენი მფარველი ანგელოზის მიმართ, თქვენი ზეციური მფარველი ენერგიების მიმართ, აი რა ვიცი, აი სამყაროს მიმართ, სრულიად სამყაროს მიმართ. Ovel dhe, dheși ramlen jermi, aiz madlobebi unda tzarmotkvat. Imitoro, martlats chuenze zrunav samqaro. Martlats eseia. Madloba qvela pristvis samqaros. Madloba tkven. Ai eseti iqo chueni dghevandeli gashla, chemo megobrebo da daro gaishala sajarot. Pirovnebaze, vistanac tkven kondat urtiertoba, ra reaktsia ikneba am pirovnebas, rotsa gaigebs tkvens gabedinerebas. Ai ase. Minda gisurut ჯანმრთელობა ბედნიერება და კარგად ყოფნა, ხოლო მანამდე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც და გაწონასწორებულიც. ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური სეანსი, ჩემო მეგობრებო, რომელიც მართლა უნიკალურად მუშაობს. დიდი მადლობა. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. ვისაც გამოწერილი გაქვთ აროსარხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსში ჩემოსული, უღრმესი მადლობა ყველას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.